მაყურებელს უნდა შეკითხვა, რომ აი რა ხდება, როდის შეიძლება ველოდოთ უხეშად გაზაფხულზე? მეგობარ აქცე? ხო, მოკლედ ესე ვერ ვიტყვით და ყოველ შემთხვევაში კი ამუხრუჭებენ ბოდიში ამუხრუჭებს ერთი კონკრეტული სენატორი, ხო? რომელზეც არსებობს ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნები, რაც მათ შორის ღიად ხო, აი მოკლედ საპასუხო თემა არ არის განსაკუთრებით, იმიტომ რომ ბევრს მუშაობთ ამაზე, ხო? იმიტომ რომ არსებობს ეგრეთ წოდებული დაჩქარებული მეთოდით მეგობარი აქტის გატანა, რომელიც ერთ ადამიანსაც, ერთ სენატორსაც შეუძლია რომ დაბლოკოს, ხო? და მეორე არის რომ რაღაც აქცს, ხო, როგორც იყო მაგალითად ეს NDAA, რაც არის ეროვნული თავდაცვის, ხო, ავტორიზაციის აქტი, მაგრამ ასეთი სხვა მაგალითად სახელმწიფო დეპარტამენტის ავტორიზაციის აქტიც არსებობს და აპროპრიაციის ეგრეთ წოდებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ სხვადასხვა საკანონმდებლო აქტები არსებობს, რომელსაც შეიძლება რომ მიებას და ეს პროცესი მიმდინარეა. ეს პროცენტულად ჩვენ მაყურებელს აინტერესებს აი პროცენტულად რა შანსი 70%-ია შანსი რომ მიიღებენ. კობახიძე რომ ამბობს რომ მეგობარი აქტი მოკვდა და დაივიწყეთ, ესე არ არის. ეს შემიძლია ნამდვილად უთხრა თქვენს. გასაგებია, გუჯას ქონდა თუ არ